წყალსაცავებიდან თვითდინებით მიწოდებული სარწყავი წყლის სარგებლობისთვის 1 ჰექტარზე 30 ლარი. წყალსატუმბის ადგურიდან ელექტროენერგიის ხარჯზე მიწოდებული სარწყავი წყლის სარგებლობისთვის კი 1 საათში 70 ლარი. ეს ის ტარიფია, რომლის გადახდაც ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფლების მაცხოვრებლებს რწყვის სეზონზე მოუწევთ. გადასახადის აღნიშნული ოდენობა მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე დეპუტატებმა დაამტკიცეს, თუმცა საკითხს საკრებულოს წევრთა ნაწილის პროტესტი მოჰყვა. გეტყვით ახლა მოკლე მაგალითს, ბოლაჯურს აქვს 10 კაციანი არხი, გადაიხადა 70 ლარი, პატარას მადას აქვს 4 კაციანი, გადაიხადა 70 ლარი. აქ დაიწვა ვირუსი, მადის მოსახლეობა, ეს არ გამოვა. ცოტა უნდა შევიმუშაოთ რაღაცა კონკრეტული მეთოდი. მაგის გამო დავსი კითხვა, რამდენი მოსახლე შეიძლება დააკმაყოფილოს და რამდენად ღირებულია ეს 70 ლარს რომ იყოს. რა უნდა მორჩოს, ერთი ამიშენი 1 საათი. ყველა ლეხემეობა, 1 საათი. დინარი რომ შემოუშვა, რამდენს მორჩავთ მის საათს? ბატონოლეობა. აი, საკითხი მიღებულია ბატონოლეობა. ერთ და ხომ და მეუბნები თანხმები. არ ჭირდება ღერი დათანხმება. არ ჭირდება. არ ჭირდება ენერგიაზე. კაი. რომელი იყო მომხრე, მაინტერესებს თუ შეკითხვა დაუსვა. რა? აი, შემიკო მაინტერესებს. ირადად მე. აი, ვიცი მომხრე ხარ დღესდღეობით მაგწყალთან დაკავშირებით. არის მე რომ უსვენი შევაბადოთ. მაგის მომხრე ვა? ხო, შეიძლება. შენ გაუდინარ, ვისაც ვითვალისწინებთ? ვისაც ვითვალისწინებთ? როგორ ვისაც? ვისაც ვითვალისწინებთ? თავრობისას, ხალხისას თუ ახს? ერთმანეთს. კი ბატონო. სანამ ადიგენის საკრებულოში დეპუტატები სარწყავი წყლის ტარიფებს ადგენენ, მუნიციპალიტეტის ზოგიერთ სოფელში მოსახლეობა სარწყავი წყლის არარსებობასა და მასთან დაკავშირებულ პრობლემებზე საუბრობს. სოფელ ბოლაჯურში ამბობენ, რომ უწყლობის გამო ადგილობრივებს მოსავალი უფუჭდებათ. დენზე ბატონ, დენზე დენია მზვირი და ამის გამო გვიზვირება ჩვენც ეს სარწყავები. ყველაფერზე. აი, ეს საგუბარი, რა ვიცი, საგურისღა არ უნდა იყოს მაგაფერ ზვირიანი, მაგრამ ზვირია მაინც. სულ არის სეზონური წყლის 2 თვე, მეტი არა. აი მოთხეში ვერ ვეტებით ხალხი. ისე რომ დროულად მოძღოთ, რომ მოძღოთ, სიტყვა აი დღეს ორ ზღავს ერთი, მე მომიწევს ორი კვირის მერე ის აღარ უნდა იმას. ამაზე არის ნახვრდება მოსავალი და თელი წლის მოსავალი მოყვანი მოძღონეს, არ უნდა გაგფუჭდეს. უბრალოდ მოძღოს გულიზე. სარწყავ წყალთან დაკავშირებით ძალიან პრობლემა არის. საერთოდ არ მოძღულა კარტოფილები ახლა. საქაჩზე მატორი მოსატანია და მოიტანესო და რამდენად მართალია ვერ გეტყვით და. ზევიდან საგუბარი არის კიდე სოფლისი და ისიც საკმარისი არ არის. ყოველ წელიწად 100 არის ადა რა ვიაპა. მოძღული ახ თვითონ მოძღვა მაინც უნდა იყოს ჩატარებული კარტოფილში, მაგრამ არც ერთი არ არის ახლა თითქმის თითო როლარ წამს. სარწყავი გქონდა, მაგრამ აი რო უნდა იყოს 10 კაცი, ისიც მე მოსახლეობა ძვირი უჯდება, გვიჯდება უბრალოდ. ყოფნის 6 კაცი. არ არის იმხელა ის რა ქვია, მაგრამ რო დააძალოს და მოიტრავს ხარკი. აი მოსავარ წესავ და მოურწავ თუ ვერ მოურწავ, მაგი უკვე ღმერთია და მოგიდებული. მოტორი გადახურდა და აღარა მოქმედენ წყალი 4 კაცი რომ მოურწავს უკვე ძალიან დიდი ხარჯი واردებით და წელს მომთხარით თქვენ რო გიქნებ გაგვიკეთოთ და ვარ მითხრის. რა დაგიწყვარი რა და ვერ გავაკეთებთ რავი ალბათ. ბიუჯეტი არ გვაქვს. იმ ფაქტს რომ საწყავ წყალთან დაკავშირებით ბოლაჯურისა და ქვემო ენთლის მოსახლეობას პრობლემები ყოველწლიურად ექმნებათ, ადმინისტრაციული ერთეულის დეპუტატი ადასტურებს. კოპაჩხიტუნიძის თქმით, სოფლებში საჭირო ოდენობის წყალი არ არის, თუმცა საკითხის მოსაგვარებლად სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მათ პროექტი შეადგინეს. მიუხედავად ამისა, ქვემო ენთლის მოსახლეობა ნაკვეთების სრულ გასარწყავიანებას წელს მაინც ვერ მოახერხებს. ვინაიდან მოსახლეობა ცოტა დაბალ ხარჯში გამოვიდეს, გვაქვს რაიონის თანადგომით სოფლის პროექტით განხორციელებული გეგმა და ვაკეთებთ შემდგომ მეორე ძრავს, რომელიც შედარებით გააკეთებს მოსახლეობასთან ეკონომიას და გასარწყავიანება იქნება უფრო შედარებით ეფექტიანი. ადგენის გამგებელი ირწმუნება, რომ რწყვის სეზონს მუნიციპალიტეტი მომზადებული შეხვდა და პრობლემა არც ერთ სოფელში არ არის. ზაქარია ენდელაძის თქმით, ივნისში დაფიქსირებული სტიქიის მიუხედავად, ამ დროისთვის სარწყავი არხები გაწმენდილია და ადგილობრივები ამ ხრივ დაბრკოლების წინაშე არ დგანან. არანაირი პრობლემა არც ერთ სოფელში არ გვაქვს. რწყვის სეზონს შეხვდით ფაქტიურად ძალიან კარგი მაჩვენებლებით. თქვენ იცით, რომ ძალიან დიდი ნალექია რაიონში და დღესდღეობით ფაქტიურად რწყვას არ საჭიროებს კულტურები, სოფლის მეურნეობის კულტურები. თუ ამის საჭიროება იქნება, ჩვენ მზადვართ, რომ უპასუხოთ ნებისმიერ გამოწვევას. ადგენის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა განმარტავს, რომ ივლისის შუა რიცხვებში ბოსტნეული კულტურების მორწყვა აუცილებელია. წინააღმდეგ შემთხვევაში ფერმერები მოსავლის გათვლის რაოდენობას ვერ მიიღებენ. რაც შეეხება წყლის გადასახადის ტარიფს, რომელიც ადგილობრივმა თვითმართველობამ დააწესა, თანხის ოდენობა მათთვის კვლავ პრობლემურად რჩება.